მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ კვლავ სტუდიაში ვართ გზაგასაყართან, სტუდია გზაგასაყარში ვართ და ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს. ჩვენ რამდენიმე გადაცემა ჩავწერეთ უშუალოდ ეკლესიის არსის შესახებ და ეკლესიასთან მის ღვთისმეტყველებასთან თუ არქიტექტურასთან დაკავშირებით, როგორ ვითარდებოდა ისტორიულ ჭრილში. ჩვენ გავაგრძელებთ ეკლესიის შესახებ საუბრებს. დღეს გვინდა ასეთნაირად დავსვათ შეკითხვა. რა მინდა ეკლესიაში, რას ველოდები ეკლესიისაგან და ვფიქრობ, რომ ამ შეკითხვაზე პასუხი კიდევ უფრო ღრმად ჩაგვახედებს საფუძვლებში, რას უნდა ეძებდეს ადამიანი რეალურად, რისთვის არის მოწოდებული ეკლესია, რა უნდა მისცეს ადამიანს და თავად ადამიანის დამოკიდებულება როგორი უნდა იყოს ეკლესიისადმი. ამისათვის ჩვენ სტუდიაში სასაუბროდ მოვიწვიეთ თეოლოგები ბატონი გიორგი კვასალია და ბატონი ლევან აბაშიძე. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისათვის. ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება მაყურებლისათვის ეს მხარე ეკლესიისა, რადგანაც ადამიანი ეკლესიაში ბევრ რამეს ელის, ბევრი რამ არის მისთვის სანუგეშო და ჩვენ გჭირდება გამოყოფა უმთავრესის, რისთვისაც უნდა ადამიანი მოდიოდეს და ლოცულობდეს იმ ღმერთის მიმართ, რომელიც არის ჯვარცმული, იმავდროულად ყოვლის შემძლე, იმავდროულად ყოვლად კეთილი და ადამიანს სწორი დამოკიდებულება ქონდეს მისი ეკლესიაში მსახურებისა თუ ეკლესიაში ლოცვისადმი. მადლობა მობრძანებისათვის და მოდი დავსვამ ამ შეკითხვას და დავიწყოთ ამ შეკითხვის ირგვლივ მსჯელობა. რას უნდა ველოდეთ ეკლესიისაგან? რისთვის მოვდივართ ეკლესიაში? დიდი მადლობა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ეკლესიაში რატო მოვდივარ, ალბათ ეს არის ის ფუნდამენტალური კითხვა, რომლის შედეგადაც მე მიყალიბდება შეხედულება იმ ღმერთზე, რომელ ღმერთთან შესახვედრადაც მოვდივარ ამ წიაღში. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ არამართებულად აღვიქვავთ საეკლესიო წიაღს, მე წინდაწინ მინდა ჩვენს მაყურებლებს და ჩვენ საუბარში ხაზი გაუსვათ, ჩვენ ვსაუბრობთ ეკლესიაზე და რა ტაძარზე. სხვა არის ტაძარი, სხვა არის ეკლესია. ეკლესია იკრიბება ტაძარში. ანუ ეკლესიაზე როცა გვაქვს საუბარი რაღაც სივრცეზე. რაღაც სივრცეზე, რომელიც რაღაცა ნიშნით არის გამოყოფილი, რაღაც ნიშნით არის განსაკუთრებული. რა არის ეს რაღაცა ნიშანი? ხოთ მაცხოვარმა გვითხრა, რომ ეს არის მისი შეურყევლობა, მისი მდგრადობა, რომ ჭენი ჯოჯოხეთი საინც კივე შეძრავენ მას. მაგრამ თუ მხოლოდ ეს არის აქ რაღაცა ინსტიტუციონალური შეხედულება, რომ რაღაცა ისეთია, რომელსაც ვერ ძლევს ამ ქვეყნიურობა. არა, თუკი ჩვენ გადავხედავთ სწავლების არს, არსებითად ეკლესიის უძლეველობა, ამ სივრცის უძლეველობა წარმოდგენილია იმ კრებულის, იმ აზროვნების უძლეველობაში, რომელიც აქ არის დამკვიდრებული. ანუ აქ რაღაცა ხდება ისეთი, რომელთან ზიარების შემდგომაც ჯოჯოხეთის ბჭეც კი ვერ ერევა მასში დამკვიდრებულ, მასში წარმოდგენილ კრებულს. რა არის ეს? ეს არის სულის, იმ სულის, ასე ვთქვათ, კურნალობის პროცესი და საბოლოოდ მისი გამოჯანსაღება, რაც ქრისტიანულ ერთმეტყველებას განხრთობას გულისხმობს. სხვაგვარად ვთქვათ, ეკლესიაში მივდივარ სულიერი მიზნებისათვის და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, შესაძლებელია ამ სულიერი მიზნების რეალიზებას თანამდები პროცესები კონდეს, აქ ვცხოვრობთ, ამ მიწაზე ვართ. სივრცეში შემოსვლას ჩვენ არ გულისხმობთ, ფიზიკურ სივრცეში შემოსვლას, არამედ სულიერ სივრცეში შემოსვლას გულისხმობთ. ანუ ერთია ტაძარში მოსვლა, მაგრამ მეორეა რას ეძებ იქ სულიერად, რა უნდა მიიღო. და შესაბამისად, აი, თავარი ეს კითხვა უნდა დაისვას, ის ერთ-ერთი ძალიან დიდი მოაზროვნე ამბობდა, რომ როდესაც მე ჩემი შეხედულებებით მივდივარ ეკლესიაში და ამ შეხედულებების კორექტირებას, ან ალბათობას მაინც არ უშვებ, მე უბრალოდ იქ შემადგენს აღარ პოულობ და გამოვდივარ უკან. ანუ არის რაღაცა, აი მაგალითად მე რომ მივდიოდე სადმე სტუმრად, ხო? ვითვალისწინებ იმ გარემოს, რა გარემოში
კი არ ვაგზავნი, რომ მე ასეთი გარემო დამახვედრით, არა, ჩემი იქ მისვლა აპრიორი გულისხმობს, რომ ამ სივრცის თავისებურება უნდა გავითვალისწინო. თუ არ დაიქვერ გავჩერდება. აი ეკლესიაში რაღაც ამდაგვარი ხდება, რომ ეკლესიაში მისვლა თავის თავშივე გულისხმობს ამ მიზნის გააზრებას და ეს არის უწინარეს ყოვლისა სულიერი მიზანდასახულობა, სულიერი კუნალობის მიზანდასახულობა. აღვიქვლებან ბევრი რამე ალბათ, ხო? კიდე სათქმელი ამასთან დაკავშირებით. ხო, მე რას გაუსვამდი ხას, რომ რაღაცა თუ არის ეკლესია, ეკლესია მომდინარეობს სიტყვიდან კრებული ან შეკრება. და მე მოვიყვანდი იესოს სიტყვებს, როდესაც ის ესაუბრებოდა სამარიტელ ქალს. სამარიტელმა კითხა მას, რომ რომელია სწორი, ამ თაზე ტაძარი რომელიც არის აქ უნდა ვეთაყვანოთ ღმერთს თუ იერუსალიმში. და იესომ ეს კითხვა მთლიანად, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას შეცვალა და თქვა, რომ არც აქ და არც იერუსალიმში, არამედ მოდის დრო და უკვე მოსულ არს. ესეც თავისთავად საინტერესოა, ეს დავთვალ კითხვა ბოლო-ბოლო მოსულია თუ მოსულ არს, მაგრამ თავი რაც არის აქა, როდესაც არც აქ და არც იერუსალიმში, არამედ სულითა და ჭეშმარიტებითა ადიდებენ ღმერთს და ღმერთი სწორედ ასეთ მადიდებლებს, ასე ვთქვათ, მოელის. ანუ აქ სწორედ იესომ სწორედ აი ეკლესიაზე ისაუბრა, სწორედ დასვა საკითხი, რომ მოდის დრო, როდესაც უკვე გაუქვდება იერუსალიმის ტაძარიც კი. და იქ სადაც ჩვენ ღმერთს ვადიდებთ, ეს არის სადაც ჩვენ შევიკრიბებთ. ან ორნი ან სამნი შეიკრიბებიან ჩემი სახელით, იქ ვარ მე მათ შორის. და სხვათა შორის პირველ ქრისტიანებს ერთ-ერთი ბრალდება, რომელიც იყო პირველი ქრისტიანების, რომ თქვენო ათეისტები ხართო, იმიტომ რომ პირველი ქრისტიანებისთვის ტაძარი, როგორც ჩვენ ახლა ვამბობთ, აი გიორგი როგორც თქვა, ხო, ეს არ იყო აუცილებლობა. მათ შეიძლება შეეკრებილიყვნენ სადმე ბუნებაში, ბინაზე, კატაკომბებში, ცნობილი ისა, ხო? ანუ ტაძარი უკვე შემდეგ შეიქმნა როგორც აუცილებელი სივრცე და არა, როგორც საჭირო სივრცე, ესე ვთქვა, და არა აუცილებელი სივრცე. ხო, ამიტომ ეს უნდა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვდეს, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მივდივარ ეკლესიაში, მე კი არ მივდივარ იმ ოთხ კედელში, არამედ მე მივდივარ იქ, სადაც ქრისტიანები იკრიბებიან. ეხლა რა შეეხება იმას, რატომ მივდივარ მე ეკლესიაში, ნუ ცხადია, იცით რა, რომ ადამიანი საერთოდ დაბადებიდან ნებისმიერი ადამიანი იმით განსხვავდება ყველა სხვა, ასე ვთქვათ, არსებისაგან, რომ ის, ასე ვთქვათ, არ არის სრული იმ გაგებით, რომ აი ნებისმიერ ცხოველს აქვს თავისი მეცნიერულად ამას ამბობენ კოდი აქვს. ან მან იცის რა უნდა გააკეთოს. ადამიანი არის გახსნილი. და ადამიანი ბავშვობიდან სვამს კითხვებს, საიდან მოვდივარ? სად მივდივარ? რატომ? რა არის ამ აზრი? მე გაიგებს, რომ თურმე მშობლები უნდა გარდაიცვალონ. უნდა მოკვდნენ. თვითონაც უნდა მოკვდეს. და საერთოდ სვამ კითხვას, რა აზრი აქვს ამ ცხოვრებას? და ეს ერთ მოდროულად აქვს იდეა მარადიულობის. არა, მარადიულო, ხო, ადამიანი ამას ვერ ეგუება, ადამიანი. ამას ვერ ეგუება. მე მახსოვს ჩემი ბავშვობაც მახსოვს, ხო? როდესაც ამაზე ფიქრობდი მე. მე ეს რაღაცნაირად ივიწყებს ადამიანი რაღაცნაირად ყოველდღიურ ცხოვრებაში, ცდილობს რომ ამაზე არიფიქროს, მაგრამ თავი ის არის, რომ ადამიანს აწუხებს, აი ავგუსტინეს სიტყვები რო თქვა, რომ ჩემი სული ვერ მოისვენებს, სანამ არ გიპოვის შენ. ღმერთს მიმართავს, ღმერთს, იმიტომ რომ შენ შექმენი მე შენთვის და ჩემი სული ვერ მოი, რაც არ უნდა ადამიანს ეგონოს, რომ ის ბედნიერია და რაღაც, ის არ არის ბედნიერი. სანამ ის არ მივაღმერთ. ამიტომ რაც თქვენ დასვით ახლა კითხვა, ჩემი აზრით ეს ეკლესიაში მისვლა არის ღმერთთან მისვლა. ეს არ არის თქვა მარტო ნუგეში, რასო ნუგეშიც არის და მეტიც არის, მაგრამ ხო თანამდევია ეს. არ არის მარტო, რომ აი მე მიჭირს და მივალ. ან მე ჩემი ინტელექტუალური იმით მივედი იმ აზრამდე, რომ ქრისტიანობა არის სწორი, არა. ეს არის დაუშვიდდი. ეს არის სულის ყვირილი, რომ მე ჭირდება შველა. და ამიტომ მივდივართ ეკლესიაში. შეიძლება ადამიანი იყოს მონათლავი, შეიძლება იყოს მონათლული, მაგრამ დგება დრო, როდესაც მას აქვს მოწოდება და ის მიდის ეკლესიაში და იქ იწყება უკვე ახალი, ასე ვთქვათ, ცხოვრება.
ხარი მე ალბათ აი ლევან შენს იმაში ეს ძალიან მენიშნა ყველაზე ფუნდამენტალური ალბათ აქ ის არის რომ როდესაც მე მივდივარ ამ სივრცეში აი ეს გააზრებულობა რა მოლოდინით მივდივარ რა აქ რა ხდება იმიტომ რომ მერტი იცვლის თავის გადაწყვეტილებას იმის გამო რომ ჩვენ გულმხურვალედ ვილოცთ თუ არ იცვლის თავის გადაწყვეტილებას განგებულებას ჩვენი ლოცვა მაშინ რას მივაწეროთ ეს არის სწორედ გამოცხადილი იმ სულის მოთხოვნილებიდან თუ ღმერთი თავისი არსი თავისი ბუნებით ყოლა უცვალებელია შეიძლება არსით კი არის უცვალებელი შეიძლება მაგრამ ის შეიცვალოს არსით უცვალებელი არის მაგრამ თავის განგებულება შეიძლება შეცვალოს ღმერთმა იმის გამო რომ ადამიანი სწორად ლოცულობს სწორი თხოვნით არის მისული თავისი ლოცვებით უფალთან თუ ეს ლოცვა მხოლოდ იმისთვის არის რომ ადამიანმა მიაგნოს თავის თავს იმ სიწმინდეს, რომელიც მასში ღმერთმა თავის ხატებად ეს ჩადო თავიდან. ორმაგ პროცესად უნდა გავიაზროთ ამ ანდრი ახლა. როდესაც ადამიანი ლოცვა რა არის? ლოცვა არის ერთ-ერთი ასკეტური გამოხატულება, ხო ასკეზას ერთ-ერთი გამოხატულება ლოცვი, ლოცვით მიმართვა. ჩვენ საუბრობთ ლოცვაზე, ხო არა თქვა ას დაშტამბულ სიტყვებში ადამიანს საუბრობთ იმ გამოძახელზე რომელიც სულიდან მოდის და ეს მასკესის გამოვლინება და რა ხდება ამ დროს აი მთელი ქრისტიანობა რაზე დგას რომ ადამიანს ოდესაც ეკლესიაში აქვს აი ეს ურთიერთობა ღმერთთან რა ხდება ამ დროს ადამიანში მოდის მადლის სულისაცმინდის ხო ანუ ადამიანში ხდება იმ თაბორის ნათელთან ზიარების პროცესის დაწყება შესაბამისად ეს ლოცვა არის რა არის ის რითაც ჩემში იწყებს დამკვიდრებას ღმერთი, ნუ მე საიდუმლოებებში ეს ყველაფერი რეალიზდება თავის თავაცხადია, მაგრამ არსებითად ღმერთი რას იცვლის და რას არის თავარია ჩემში იწყება ცვალებადობა. და ეს ცვალებადობა იწყება რას ნიშნავს, რომ ჩემში უკვე ადგილი ეძლევა, სივრცე ეძლევა ჩემში უკვე. სივრცე ეძლევა სულიწმიდის მადლს, ანუ ენერგიას, მოქმედებას. ჩემში ღმერთის მოქმედების სივრცეს ვაჩენ ამით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ახლა სხვა მხრივ ჩვენ უნდა ვისაუბროთ უბრალოდ რელიგიურობაზე. მე გავმიჩნავ ერთმანეთისაგან რელიგიურობას და ეკლესიურობას. სხვა არის რელიგიურობა და სხვა არის ეკლესიურობა. ეკლესიურობა თავის თავში რელიგიურობას გულისხმობს, მაგრამ რელიგიურობა თავის თავში ეკლესიურობას არ გულისხმობს. ამიტომაც აი ეს როდესაც მე ეკლესიაში წარმდგარი ვარ ლოცვითი ღვაწლით და თავის თავაცხადია, ნუ მე ალბათ ამასაც შევეხებით, საიდუმლოებებში მონაწილეობისათვის გამზადებულობით, ამით რას ვაკეთებ? აი მაცხოვრის სამსიტყვებს ვიხსენებ, რომ მე თქვენთანა ვარ, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. მასთან მყოფობაში შევდივარ და მასთან მყოფობაში, მასთან ერთობაში შევდივარ, მოდით ჩემთან მადლის სულისაცმინდის საღვთო ენერგიები. ნუ ეს ლოცვა ამაშვება არსებითად ერთ-ერთი გამოხატულება. ახლა ეს რატო ვიკითხე? ესა ზოგადად ჩვენ ხედავთ ხოლმე, რომ ადამიანები შედიან ეკლესიაში და ოცულობენ, თქვათ, ითხოვენ კარიერულ ზრდას, ითხოვენ რაღაცა მატერიალურ წარმატებას და არიან მოლოდინში ამის. ჩვენ ლოცულობთ, ჯანმრთელობისთვის ლოცულობთ. ყველაზე სწორი ამ შემთხვევაში მერთან მიმართებაში რა იქნებოდა სწორი? რამდენად სწორია თქვათ, რომ ჯვარცმულ ღმერთს ადამიანი თხოვს რაღაცა კარიერაში წარმატებას? ეს არის მიზანი ამისთვის ლოცულობთ ჩვენ თუ შეიძლება რომ ითქოს უფრო ღრმა მიზნები აქვს ადამიანს? რა მინდა ვთქვა მამ ანდრიეც და თქვენ ძალიან საინტერესო კითხვას ასვავთ. მაცხოვარი ამბობს ასეთ რაღაცას: თქვენ ეძიებდეთ უწინარესთა სასოფლოს აღთისა და სიმართლეს ამისა, ხოლო ყოველი ესე შეგეძინოს თქვენს. ანუ ჩვენ აი დავიღოთ აი ეკლესიის წიაღში არსებული ლოცვები, რომ თქვას არის ხო ლოცვა მგზავრობისათვის, ლოცვა მშობლისათვის. ყველა ლოცვის ღერძი რა არის? ბოლოში შენ ყველგან ეძებდები, რომ ამით ყველაფერი დიდებული იყოს სახელის შენ. ანუ შენ მგზავრობისთვის ლოცულობ, ჯანმრთელობისთვის ლოცულობ, მშობლისთვის ლოცულობ, ისვისაც არ ლოცულობ. ყველა ლოცვაში, ანუ ეს თემატურია საკითხის მეორე მხარე, ახლა არის ისეთი ჩემთვის მიუღებელი უკიდურესობები, როგორიც არის თქვათ, სიტყვაზე თქვათ, მითითება, რომ კბილის ტკივილის დროს ამაზე უნდა ილოცო და იმის ტკივილის დროს იმის რაღაცა, ესეც მიუღებელია, მაგრამ არსებითად იმ ლოცვებს, რომელიც საეკლესიო წიაღიდან არის გამოსული და ამ წიაღშია წარმოდგენილი, აი იმ ლოცვებს ნებისმიერ სათვალი გადავაღოთ. თავდება
და ღერძი ესა ისო ამ ყველაფერს იმიტომ კი არ გთხოვრო მე მარტო კარგად ვიმგზავროან და სიტყვაზე თქვა ჯამთა არა ამ კარგზავრობაში და ამ იმაში მიზანი არის ერთი რომ შენი დიდება იყოს ჩემი ცხოვრება იყოს აი ამ ხელმომართულობით ანუ აქ მე კარიერული წინსვლისათვის რაღაცა რიტუალი შევასრულო და მე რეკმა ყოფილმა ფარისეველისავით ჩამოუთვალო რომ აი შენ რო ეს მიკეთე მე ამას ახლა ამებს გიკეთებ და ყველაზე მნიშვნელოვანი გამოვტოვო რომ ჩემი ეკლესიაში ყოფნა არის ბიზანი რა არის რომ ერთობაში შევიდე ღმერთთან და ეს კარიერა წინსვლა მე ამის არცმა განხელული საამისოდ რომ ღმერთთან ერთობაში ამას შემიყვანოს. მაშინ ღმერთი გამოდის, აი ჩვენ რას ვაკეთებ თავიდან ესა ვთქვი სწორედ რომ უბრალოდ მაგიად ვაქცევთ. მაგიად ვაქცევთ აი ამ რაღაცა მაგიურ მოქმედებად ვაქცევთ იმასაც სულიერ გაში. რა არის მაგიური მოქმედება? ეს არის რიტუალის შესრულებისას რაღაცა. ხო, რიტუალსაც თავი დავანებოთ, კიდე ცოტა ღმერთ რო ჩავიდეთ, მაგი რას აკეთებს? შეკვეთებს აძლევს ღმერთს. და მის წილ რაღაცების დათმობის პირობას დებს. აი შეკვეთებს აძლევს ღმერთს და ღმერთმა ეს უნდა მიიღოს, თუ მოეწონება ეს შეკვეთა, ასე ვთქვათ, გაუკეთებს ამას და მაგი ამას, ანუ ეს ოკულტური დამოკიდებულება. აი ეს არის უცხო შეთაშორის ეკლესიის ისტორიას თუ გადავხედავთ. აი თქვათ არის გამოვლინებითად ხო შესაძლებელია რაღაცა სკრებული რაღაცა ცოდვაში იყოს ხო პირველ ქრისტიანებში ეს განსაკუთრებით კარგად ჩანდა მაგრამ უმძიმესი გამოვლინება საეკლესიო წიაში საეკლესიო კრებულის არის ოკულტიზმთან მისი აზროვნების დაახლოება ამას დაუბრუნდეთ ჩვენ იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გამონათქვამი აქვს ერთ-ერთ საეკლესიო წერილს ის ამბობს რომ წარმართობა ეს არ არის რაღაცა რელიგიური მოვლენა, არამედ ეს არის აზროვნების ფორმა, რომელიც შეიძლება ნებისმიერ რელიგიურ წიაღში გამოვლინდეს, როგორც რაღაცა რადიკალური გამოვლინება. ხო, ხო არ გააგრძელებ ასე. აი ადამიანი მოდის ეკლესიაში. ეკლესიაში დადგენილია რაღაცა წესები, რაც უნდა აუცილებლად შეასრულოს. მაგრამ რისთვის მოდის ეკლესიაში? იმისათვის, რომ ზედმიწევნით ეს წესები შეასრულოს. და ამით დაასრულოს თავისი ქრისტიანული ეს სულა ღვთისადმი თუ იმის იქით უნდა გაიხედოს კიდე. ეხლა ამას სვამ გასაგები არის ზოგადად პასუხი ამისი, მაგრამ უბრალოდ რაღაც ნიუანს შეიძლება გამოვკვეთოთ აქ ისეთი მნიშვნელოვანი, რომელიც ადამიანს სწორ მიმართულებას მიცემს, როდესაც ღვთის წინაშე აპირებს წარდგომას. ზოგადად, როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, ადამიანი მოდის ეკლესიაში, მოდის ღმერთთან. და ერთ-ერთი უმთავრესი რაც არის ჩვენ რაც ვიცით, ქრისტიანობა რასაც გვეუბნება, რომ ჩვენი ჩვეულებრივი ბუნებრივი ცხოვრება არ არის ნორმალური. ანუ რასაც ჩვენ ვეძახით ცოდვით დაცემას, ხო? ცოდვა იმას კი არნიშნავს მარტო, რომ აი ხა მე გუშინ შევცოდე, თქვა რაღაც გავაკეთე. ცოდვა გამშვალავს ყველაფერს, ანუ მთელი ჩვენი ცხოვრება არის უღმერთო ცხოვრება. ანუ ჩვენ ქმედებაში, ჩვენ მოქმედებაში, ჩვენ აზრებში არ არის ღმერთი. და ეს ცხოვრება ჩვენ გრძნობთ, რომ ეს ცხოვრება მე არ მაკმაყოფილებს, ეს ცხოვრება დაღუპოა და ამიტომ მე მივდივარ სწორედ ეკლესიაში. და ყველაფერი აქედან გამომდინარეობს, ანუ ეკლესიაში მე რომ მივდივარ, მე უნდა მივატოვო ეს ჩემი ცხოვრება, როგორც მე ცხოვრობდი. და უნდა ვიცხოვრო უკვე სულ სხვანაირად. და ეს მე ნათლობაზე თუ ვისაუბრებ, სწორედ ნათლობა ეს არის, რომ მე უნდა მივატოვო ეს აქამდელი აქაური და ვიცხოვრო უკვე სრულიად სხვანაირად. აქედან ყველაფერი გამომდინარეობს. მაგალითად თქვენი კითხვა, ლოცვა, რა არის ლოცვა? აი როგორც მშობელი, კეთილი მშობელი და შვილის დამოკიდებულება. შვილი რაღაცას თხოვს მშობელს, ხო? მაგრამ მშობელმა ხო უკეთიცის მისთვის რა არის კარგი? შეიძლება ზუსტად ის, რასაც ის თხოვს, მისთვის ის კი უნდა იყოს მავნებელი, შეიძლება რა. აი ესეთი უნდა იყოს ლოცვა, ღმერთო, მე კი შენ გთხოვ ამას, რომ ჯანმრთელი ვიყოთ რაღაცა, მაგრამ იყავნება შენი. და ყველაფერი უნდა მივიღო ჩვენ ღვთისაგან, რაც არ უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. არა, ღმერთი არასდროს არ არის საწყისი რაღაც ბოროტების, მაგრამ ღმერთი ხანდახან უშვებს რაღაცას სასიკეთოდ. და ესეც უნდა მივიღოთ ჩვენ მადლიერებით, ვინაიდან გვწამს, რომ ღმერთს უნდა ჩვენთვის საუკეთესო და სიკეთე. ეხლა კიდე ერთი საკითხი მინდა თუ შეიძლება, რომ აი ლოცვა აქ დაისვა საკითხი, რომ ლოცვას რა აზრი აქვს? Ну, ირიბად დაისვა საკითხი, რა აზრი აქვს ღმერთმა ყველაფერი იცის და ღმერთს ყველაფერი იცის. იცით რა?
ეკლესია საერთოდ ცხოვრებაში და ქრისტიანობაში არის ბევრი საკითხი, რომელიც ჩვენ შეიძლება დავსვათ, მაგრამ ვერ ვუპასუხოთ. მაგალითად არის კითხვა. ჩვენ თუ ვცხონდებით ღვთის მადლით, თუ ჩემი ძალის ხმებით. ხო? ანუ და აქ არის ორი უკეთესობა. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მხოლოდ ღვთის მადლით, ამიტომ არ აქვს ნიშნობა შენ რას აკეთებ. როგორც კიდე ისე იცხოვრე, მაინც ღმერთს ყველაფერი იცის და ყველაფერი გადაწყვეტილია. მეორე უკიდურესობაა, რომ შენ თქვა, რომ მე ჩემი ძალის ხმებით ცხონდები, რაც რასაკვირ არასწორია. ამაზე ასე თქვა, ცალსახა ესეთი პასუხი არ არის, ეს არის უდიდესი საიდუმლოება, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ თქვა, ვიქეკოთ ციგნებში რაღაცა, ჩვენ არა ციგნები უნდა ვიკითხოთ ხადია, მაგრამ ჩვენ უნდა ნახოთ, როგორ ცხოვრობდნენ ჩვენი დიდი ქრისტიანები, წმინდანები. აი რო აიღოთ წმინდა мама მაგალითად, ან წმინდა დედა, რომელიც დღე და ღამე ლოცულობს მაქსიმალურად, ასე თქვა, ძალის ხმევა აქვს, რომ ღმერთთან ასეთ იყოს და მას რო კითხო, შენ რო თუ ცხონდები, შენი ცხონდები? შეტყვის რას მეუბნება? ამ აუცილებლად ვარ. ჩემით როგორ ცხონდები? ვარ ყოფეთ პასუხში. ის იმედზე ვარ მთელი ცხოვრება. ანუ მე რას ვამბობ, რომ აი ერთ-ერთ თანამედროვე მე 20 საუკუნის ღვთისმეტყველმა თქვა, რომ აი წარმოიდგინეთ, რომ ქრისტიანობა რო გინდა ვიღაცას აუხსნა. აი წარმოიდგინეთ ესეთი ანალოგია, რომ მე მინდა რომ აუხსნა ვიღაცას რა არის მუსიკა. არის ის მუსიკა, არის ის საერთოდ კლასიკური მუსიკა რა არის და ასე შემდეგ. მე რას ვიზამ ხა, თეორიას მივცემ ამ ხელა წი? სოლფეჯიოს. არა. მოვასმენიებ მოცარტს, ბახს, ბეთჰოვენს, ხო? ანუ მუსიკის გენიოსებს მოვასმენიებ. ამიტომ ვკითხულობ ჩვენ წინდა მამებს, ხანდახან ჩვენი პროტესტანტი მეგობრები გვეუბნებიან რა ამდენ კაცო, ჩვენ იმიტომ ვკითხულობთ ამ წმინდა მამებს, რომ ისინი არიან რწმენის გენიოსები არიან, ხო სწორია? ამიტომ აი ამ კითხვაზე თქვენ რას თქვით, რა აზრი აქვს ლოცვას? მე პირდაპირ მიმართავ ჩემ ამ გენიოსებს, ისინი დღე და ღამე ლოცულობდნენ. დაუზარებლად ლოცულობდნენ. აი ძალიან საინტერესო ასპექტს შეეხეთ, მე მინდოდა ამ თემაზე გაგრძელება. ხშირად გვაქვს ურთიერთობა, ვისაც გვაქვს ურთიერთობა ბავშვებთან და ვესაუბრებით სარწმუნოებაზე. გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილების დაგროვების გარეშე ძალიან რთულია ახსნა ხოლმე აი იმ შინაარსის, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ეხლა თუ არ მოასმენინე მუსიკა, მარტო სოლფეჯიოს მიწოდება, არაფერს არ იზამს, ისევე როგორც თუ არ აჩვენე რა არის, როგორია მწვანე ფერი, არ გადაახედე ფანჯრიდან და არაჩვენე, რომ აი ეს არის სიმწვანე, ვერაფრით ვერ აუხსნი, ხო? ვერ ეტყვი, რომ ლურჯსა და ყვითელის შერევით მიიღება მწვანე ფერი, მაინც ვერ წარმოიდგინე. ამიტომ გარკვეული გამოცდილების შეძენა ხდება ასაკთან ერთად და შრომასთან ერთად. მე უფრო იოლი ხდება ძებნა იმ ერთობისა, რომელიც რაღაც წამიერად შეიძლება მოხდა ადამიანის ცხოვრებაში, რომელსაც მე წმინდა მამები ვეღარ ანებებდნენ თავს მე ამ ძიებას, სად იყო ღმერთი მათ ცხოვრებაში. შეიძლება ადამიანს ძალიან მწირი გამოცდილება დაუგროვდეს ღმერთთან შეხვედრისა, მაგრამ ეს მისი ამოსავალი წერტილი იყოს მთელი ცხოვრება და აი ამ ძიებაში მისი სრულყოფილების გზა წარიმართოს. ჩვენ მაინც უნდა დავიდეთ სინერგიზმამდე. სინერგია ადამიანისა და ღვთისმშობლის ერთად. ელევან შერაცა თქვენს, აი ხო აი პასუხგაუცემელია, თუ ორივეს ერთად ერთლიანობაში ამ სინერგიაში არ მოვიაზრებთ. და აი ლოცვისას ეს არის ალბათ სწორედ, რომ ლოცულობ მე, მაგრამ ძალას მასლებს ღმერთი. მაგრამ სად იწება ჩემი ინიციატივა და სად უერთდება მის ინიციატივას? აი ამის უბრალოდ განსაზღვრა ეს საერთო საიდუმლოებაში. თანა მუშაკი, როგორც ადამი უნდა ყოფილიყო ღმერთის თანამუშაკი. კი ბატონო. ბაღის მოვლაში იმის მაშინ. აი ესევე არის, აი მენდორფი იყო დიდი თეოლოგი მე 20 საუკუნის მართლმადიდებელი. ის ამბობდა ეს რაღაცას, რომ როდესაც ის მსჯელობდა, დასავლეთში იყო ეს კამათები მე-16 და მე-17 საუკუნეში, რომ ღვთის მადლით ცხონდებით თუ ჩვენი ძალის ხმევით და ის ამბობს, რომ საქმე ის კი არ არის, რომ ჩვენი ძალის ხმევა უნდა მიუმატოთ ღვთის მადლს. ან რაღაცა, არამედ რასაკვირველია, ღვთის ძალით ცხონდებით, მაგრამ ჩვენ ამ ცხონებაში უნდა ვიყოთ თანამუშაკნი ღმერთთან. ამიტომ საერთოდ აღმოსავლური ქრისტიანობაში ადამიანი უფრო დინამიურად განისაზღვრება, არა თქვა სტატიკურად რაღაცა ეს არ ადამიანი რაღაც ფილოსოფიურად, არამედ
რაღაცნაირად დინამიკაში ეს სწორედ აქვთ აი ჩვენ. აი ეს სიტყვები რომ ჩაიკეტეთ და ილოცეთ ჩაკეტილად, ხო? მარტოობაში. ეს ორი სახე არის, мама, ანუ ჩვენ ორივე გვჭირდება, ჩვენ ისიც გვჭირდება რომ ცალკე ვილოცოთ და არ ვაჩვენოთ სხვას და ასე თქვა ჩაგედილ ოთახში, მაგრამ ასევე გვჭირდება რომ ერთად მივიდეთ ეკლესიაში, სადაც ორი გინა სამი მივა ერთად იქ ვარ მესამ და ერთად ვილოცოთ და ერთად მივიღოთ აი ეს ეს ის ღვაწლია, мама ანდრია, რასაც ლევანი ორივე საჭირო. ეს ხო, ჩაიკეტო, ეს არის ის ღვაწლი. რომელიც კრებულში უკვე შენი წევრობით, შენი პიროვნული ურთიერთობით გამოიხატება. არის რაღაცა კერძო ღვაწლი, ხო? მაგრამ ეს კერძო ღვაწლი არ არის, იქ არ უნდა იმის უნაყოფო ვერ იქნება. ნახეთ რა ძალიან საინტერესო რამეა. ჩაიკეტე და ილოცე, ხო? მაგრამ თვითონ როდესაც მოციქულები ეკითხებიან მაცხოვარს ლოცვის თან დაკავშირებით, გვასწავლე მაცხოვარი ასწავლოს მამაუჩვენოს, ხო? და მამოუჩვენო. ჩვენო და არა ჩემო. ხო, მამოუჩვენო. ეს ორი მომენტი, ერთი რომ ის ჩვენოა. ჩემთვის мама, ჩემი мама ვერ იქნება, ის мама ჩემი იმ შემთხვევაში იქნება, თუ ჩვენი мама იქნება. საჩემო ვერ იქნება, საჩვენო უნდა იყოს. და ამის გამოხატულება ჩემი პიროვნება სად არის აქ? მე აი ლოცვაში ღმერთს ვეუბნები ასეთ რამეს. იყავ ნება შენი. მოდი დავსვათ კითხვა ახლა. მე რა უფლებებზე მაქვს აქ საუბარი? ღმერთს ვეუბნები შენ ვერ უარ თქვა ისე მისი ნება ვერ აღსრულდება. ყოვლა დაუბრკოლებელია. მაგრამ მე კითხება ღმერთი, შენში თუ უნდა იყოს შენი ნება? ადამიანი, აი ადამიანი ის არსება, რომელსაც აი ლოსკი ამბობს, რომ ღმერთი ერთგვარად რისკზე წავიდაო და ადამიანს კვდავ თავის დაბაცხადი ახლა ეს ფილოსოფიური მიდგომაა და არაფერი რისკზე ღმერთი არ მიდის, მაგრამ ამაშია რომ ღმერთს ადამიანში დატოვა ადგილი, უფლებით მიცემული ადგილი, სადაც შეიძლება ადამიანმა უარი თქვას. აი როდესაც მე ვამბობ, უარი თქვას, მოდი ეს არ გამოტოვოთ, ეს კარგად ვთქვათ, რა რისკზეა ლაპარაკი. უარი თქვას იმერთობაზე, იმ სიხარულზე, რისთვისაც ღმერთს და გაწიროს ღმერთი, ჯვარსაცვას. ჯვარსაცვას ღმერთი, კი, საქმეს. აი თავისუფლება მიცა და ეს არის რისკი, იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება ჯვარსაცვას მე. ხო და აი ეს მინდოდა სწორედ მე, როდესაც მე ჩაკეტილ ოთახში ვეუბნები ღმერთს, იყავნება შენი. ანუ ჩემში მე ვამბობ, აი ამ თანამშრომლობაზე მინდა უფრო გავამახვილო ყურადღება. აი ამისი ნაყოფიერება არის სწორედ 2 და 3 როში, იმიტომ რომ ის 2 და 3 ამას აკეთებს. ერთად როდესაც ადამიანი ამას აკეთებს, არის თუ არა ადამიანი იმავდროულად საკუთარი თავის შემოქმედიც. ხო, ნუ აი ძალიან საინტერესოა, мама, ახლა. ლოცვა იოლი საქმე არის. არა, მეთით რა, უკეთრავთ. ძალიან საინტერესოა კონტექსტი. ახლა რა სიტყვებს მოსდევს აი ეს სიტყვები? იესო ამბობს მათეს სახარების მეხუთე თავში, რომ ნუ მიემსგავსებით ფარისევლებს, რომლებიც განწობით ქუჩაში და ჯაჟვარედინებზე ლოცულობენ, ხო? სხვის დასანახად. რო აი რა კაი მორწმუნე ვარ მე, ნახეთ რამდენს ლოცულობ. არამედ ღმერთი დაინახავს. თავარია, ანუ აქ ლაპარაკია გულწრფელ ლოცვაზე, რომელიც შენი გულიდან მოდის, შენი, იმიტომ კი არა რომ მე ახლა ეკლესიამ მითხრა რომ დღეში ილოცე აუცილებლად ის, არამედ აი ჩემ გაუნდა მოდიოდეს და მე უნდა ვილოცე, არავის არ უნდა ვცდილობდე რომ ვაჩვენო ვიღაცას, ხო? ამიტომ აი ჩვენ დებს და ძმებს, რომლებიც ავტობუსში პირჯვარს იწერენ, გაჩერდებიან და ისა, სულ რაღაცნაირად მახსენდება ხოლმე იესოს ეს სიტყვები რა. არ არის ეს აუცილებელი რომ გაჩერდე და თაყვანის ძე ტაძარს და პირჯვარი გადაიწერო? არ არის ეს აუცილებლობა ასეთი? თუ შეიძლება მომეცხო მომენტში სულა მოგთხოვოს და არა, საჩვენებლად არ უნდა გააკეთო. მაგრამ ეს ცუდია, მაგრამ აუცილებლობა ამისი არ არის. შენ სწორედ როცა ლოცულობ, აი ეს პირადი ლოცვა არ უნდა იყოს სწორედ აი მე საითმინოდა სამეყვანა ადამიანის შემოქმედებასთან დაკავშირებით. ხო, თვით შემოქმედებაში არის თუ არა ადამიანის ნება? აი მაგ არეული საკუთარი თავის შემოქმედებაში, იმიტომ რომ ლოცვა არ არის იოლის საკ. რას გულისხმობ თვით შემოქმედება? აი სრულყოფილებისაკენ სვლის სვლაში საკუთარი შრომის ჩადება. ისე იმას უბრუნდები რომ ლოცვა არ არის იოლის საკმე. ადამიანმა მოიწადინა ღმერთთან შეხვედრა. ეს შრომა ძალიან კარგად ჩანს სწორედ მინდა წერილში, რომ როდესაც ღმერთი ადამიანს ქმნის თავის ხატად, ქმნის ერთ-ერთი ხატების მანიშნებელი არის, რომ ადამიანი არის შემოქმედებითი არსება. და აი, როდესაც ადამიანი შემოქმედებას იწყებს რითი? ადამიანი შემოქმედებას იწყებს ცხოველებისათვის სახელების დარქმევით, მაგრამ ეს შემოქმედება არ აკმაყოფილებს მას. აი, მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ადამი 60-ში, მაგრამ 60 არ არის ადამიანში.
ანუ ამ შემოქმედებითმა პროცესმა ადამიანში არ გამოიწვია ის, რაც მას სამოთხო, აი ხო ყოფილა რომ ჩვენ თქვა წეულებაზე ყოფილვართ ქორწილში ან ამ დაბადების დღეს, ეგ განაცუდი გარემოა, ძალიან კაი გარემოა და სამხედრო გარემოა, მაგრამ ეს გარემო ჩვენში არ შემოდის. ანუ ერთია მე სადღაც ვიყო, მაგრამ მეორეა სადაც ვარ ის ჩემში იყოს. და როდის იწყება ადამიანში სამოთხე? როდესაც ის იწყებს ყველაზე მთავარ შემოქმედებას. რა არის ეს შემოქმედება? ღმერთ ზეუნება ბაღი მოუვა, ბაღს მოუვა. ეს ბაღის მოვლა რა არის? ადამიანი თვითონ არის თავის თავში ბაღი, ხო სამყარო. ამ სამყაროს მოვლაზეა საუბარი, ამ შრომაზეა საუბარი და ყურადღება მივაქციოთ. ერთ-ერთი ღვთისმეტყველი ამბობს, მე შეგქმენი შენ. გამოგიხმე უმყოფელობიდან. და შეკმენი როგორ შემოქმედი. შენ არ შეგიძლია იგივე გააკეთო. შენ უმყოფელობიდან ვერაფერს გამოიყო, მაგრამ შეგიძლია სხვა რამის გაკეთება, რისი? უმყოფელობიდან გამოხმობილი შემოქმედებითად მიიყვანო მისდამდე. აი ეს შემოქმედება აქ ადამიანს მიცემული. ყურადღება მივაქციოთ. ანუ ყველაზე დიდი შემოქმედება ამ ჩემი თავი, რომელიც უმყოფელობიდან გამოიყვანა ღმერთმა. აი იმ სინერგიით შევიყვანო იმ ერთობაში, ფრისთვისაც გამომიყვანა მე ღმერთო მყოფელ. ეს არის ყველაზე დიდი შემოქმედებითი აქტი, სულიერი შემოქმედებითი. ამას უნდა მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. ეკლესიაში ეს ხდება სწორედ. ეკლესიაში აი ამისკენა საიდუმლოდ მოქმედება, რომელიც ეკლესიაში აღესრულება. სწორედ თავის თავში გულისხმობს ამ შემოქმედებითი პროცესის რეალიზების სივრცეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვაგვარად რო ვთქვათ, ღმერთი ქმნის სამყაროს. მაგრამ ამ სამყაროში რა ხდება? აღმოჩნდა რომ მამაი ჩემი მოაქამომდე იქს და მეც ავიქმა. ანუ რაღაცა შემოქმედებითი პროცესი კი სამყარო უმყოფელობიდან მყოფობაში გამოხობა გაჩერდა, დასრულდა. ეს დღეში მოასრულა ეს ღმერთმა. ანუ არსებითი სიახლის პრინციპული სიახლის შემოტანა აღარ იქნება, მაგრამ რაღაცა შემოქმედებითი პროცესი კვლავ გრძელდება. რა არის ეს? ბევრი რამე შეიძლება შევხედოთ, თავარი რა არის? თუ გადავხედავთ ბიბლიას, ღმერთი ამ შემოქმედებას აგრძელებს ცოდვიდან ჩემი შემთხვევა. შექმნის სამამამთავრო წიაღს, მე შექმნის ისრაელს, მე შექმნის ეკლესიას, ანუ ძველი აღთქმის ეკლესიას შექმნის. სულ შემოქმედება, და ეს შემოქმედება არის არა ის შემოქმედება, რაც ეს დღეში, არა ის დასრულდა. სხვა შემოქმედებაზეა საუბარი. ეს არის თანაშემოქმედება, ილევანმა რაც თქვა. თანა პროცესი. ღმერთისა და აი შემოქმედებითი პროცესი სულ, აი ეკლესიაში, მე ამ შენებლობაში შევდივარ. და მინდა ახლა მოხერხებული იქნება გადავიდე საიდუმლოებში მონაწილეობის დროს ადამიანი განსაკუთრებულ მადლს იღებს. ეს ჩვენ ვიცით რომ ნებისმიერ საიდუმლო ეკლესიაში ორი ნაწილისაგან პირობითად შედგება. ეს არის ხილული, რომელსაც ჩვენ ხედავთ და უხილავი მხარე მისი, სადაც მადლი ღვთისა გადმოდის ადამიანზე. აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ ადამიანი უხილავად თავისი ნების ღვთის ნებასთან დაკავშირებით მონაწილეობს აი იმ შემოქმედებით პროცესში, რომელიც შეიძლება უწოდოთ ადამიანის სრულყოფილების გზაზე სიარულს. აი ამ კუთხით საიდუმლოებებში მონაწილეობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. რა ხდება ამ დროს საიდუმლოებებში? რითი ვიწყებთ ჩვენ ქრისტიანობას და თავარი კულმინაცია რა არის ჩვენი სახურებისა, ჩვენი ღმერთთან მიახლების აი ამ გზაზე? ხო, თუ შეიძლება ამ საკითხს დაუკავშირებ ასევე ლოცვის საკითხს, რომ შევაჯამო და გადავალ ამ საკითხს. ესე იგი, ლოცვა როგორც ერთ-ერთი, რასაც ჩვენ ეკლესია გვეუბნება, რომ უნდა ვილოცოთ და ნებისმიერი სხვა საეკლესიო ისქმედება, რომელიც ჩვენი ეკლესიურობიდან გამომდინარეობს, რაღაცნაირად არ უნდა განვიხილოთ მოწყვეტილად მთელი ჩვენი დანარჩენი ცხოვრებისგან. ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. იცით რა არის? ქრისტიანობა არ არის, რომ მე ვთქვა, ვაკეთებ რაღაც ჩემ საქმეებს, იმაშვები ჭამს, ვამ და ასე შემდეგ და მე აჰა, 6 საათი ეხლა უნდა ვილოცო. ან დილით ავდექი, ეხლა უნდა დილის ლოცვა წავიკითხო და ასე. გარკვეული აზრით, მთელი ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს ლოცვა. აი ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია, რომელიც უნდა მოდიოდეს ჩვენი შინაგან. თუ მე შინაგანად ლოცვა არ მინდა, კი ბატონო, ეს ჩემი პრობლემაა და უნდა გადავლახო, მაგრამ იდეალი სწორედ ეს არის. ანუ მთავარი ცოდვა დაცემა რაში მდგომარეობდა, როდესაც ადამიანმა ის ნაყოფი შეჭამა. ეს ამას ამბობენ თეოლოგები, ეს ჩემი ის არ. მთავარი ცოდვა იმაში კი არ მდგომარეობდა, რომ რაღაცა ეს მოწამლული იყო ან რაღაცა. არამედ მის ყველა მოქმედებაში იყო ღმერთი.
ბატონო. ჭამდა, სვამდა, სუნთქავდა. ყველა მის ქმედებაში იყო ღმერთი. ანუ ამას ვიუწოდებ ჩვენ მადლიერ ცხოვრებას. ანუ მადლმოსილ ცხოვრებას, როდესაც ჩვენ ყველაფრისთვის მადლობ ღმერთს. მადლობ არა როგორც მონა მადლობს თქვათ ბატონს რო ცოცხალი რო ვარო, არა. ეს არის უმაღლესი მადლიერება, ანუ ევქარისტიული ცხოვრება და აი იმ ნაყოფის შეჭმაში ღმერთი არის. ღმერთი არის. და ჩვენი მთელი ცხოვრება ეკლესიის გარეშე და ეკლესიაში მოსვლამდე. სწორედ ესეთი ცხოვრება. როდესაც ჩვენ მოქმედებაში, ჭამაში, სმაში და იმაში არ არის ღმერთი. და ჩვენი იდეალი ის კი არ უნდა იყოს, რომ ჩვენ ზუსტად აღვასრულოთ რაღაც ქმედებები. ზედმიწევნით. ზედმიწევნით. და ჩვენ ის რომ გარკვეული აზრი მთელი ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს ლოცვა. აუცილებელი ის კი არის, რომ აუცილებლად თქვათ თლიანად მთელი ის წარმოთქვა მადლობთ ღმერთო საკვების მიღების წინ. არამედ თლიანად საკვების მიღებაც უნდა გესმოდეს, რომ ეს არის მადლიერება. აი ამის თქმა მინდოდა და წმინდა მამები არ წყვეტდნენ ლოცვას. არასდროს არ წყვეტდნენ ლოცვას. ისინი მათ ჰქონდათ გულითადი ლოცვა, რომელსაც ისინი აწყვეტდნენ. ეხა აქედან გადავდივართ საიდუმლოებებზე. საიდუმლოებაც ეს არ არის მარტო ჩვენი მოვალეობა, რომ აუცილებლად მივიდეთ ეკლესიაში და თქვათ თვეში ერთხელ თუ წელიწადში ორჯერ თუ რაღაცა თუ ვეზიაროთ, ხო? ეს უნდა იყოს ასევე ჩვენი მოთხოვნილება, ბუნებრივი მოთხოვნილება, ხო? რომ სიცოცხლის მიღება და სიყვარული უნდა იყოს, იცით რა, ხანდახან ადრეულ ეკლესიაში ადამიანის სამჯერ თუ არ მივიდოდა ეკლესიაში, ითვლებოდა რომ ის აღარ არის ქრისტიანი. იმიტომ რომ წარმოუდგენია, ხა წარმოუდგენია თქვენ რომ ადამიანი რომელიც არის შეყვარებული და დაეზარება რომ შეყვარებულს შეხვდეს. ეს ხო აღარ არის სიყვარული, რა? ამიტომ კი შეიძლება მე დღეს რაღაცნაირად ისე ვარ, რომ თქვათ, მაგრამ ეს თავისთავად ნიშანია, რატო არ მივდივარ ეკლესიაში, რატო არ მიმიხარია ეკლესიაში. ასე შემდეგ. ამიტომ მე ამას სწორედ ესე უნდა მინდა რომ განვიხილო, ეს არ არის ცალკე ჩვენი ცხოვრება და ცალკე რელიგიური რაღაცა. შაბათკვირას ვარ ქრისტიანი და არაცნობები ვარ. ერთი სტუდენტი მყავდა, გოგონა, ძალიან ისეთი ჭკვიანი გოგონა იყო და რაღაც ჩამოვარდა ლაპარაკი ეკლესიაზე და იცით რაო, მეო, ჩემ ცხოვრებაში ღმერთი არ მჭირდებაო. და მე ვთქვა, შენ თუ ასე გესმის ღმერთი, რომ რაღაცეები უნდა შევასრულო კვირაში ერთხელ თუ კვირაში ორჯერ თუ დღეში, თქვა 15 წუთი დაუთმო, ეს არ არის ის ღმერთი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ღმერთი არის და დანარჩენ დროს არ გახსოვს. ხო, დანარჩენ მაგასია საქმე, ხო. ღმერთი არის სწორედ ის, რომელმაც მთელი შენი ცხოვრება უნდა შეავსოს. და უნდა მიხვდე, რომ საერთოდ ყველაფერი ღმერთისგან არის. ყველა სიკეთე ღმერთისგან არის, შენი ცხოვრებაც, შენი სუნთქვაც, შენ რო სუნთქავ, ეს ყველაფერი ღმერთისგან არის. აი ამის გააზრება. კლაივ ლუის საუბარს ან კარგად ეგ მომენტი ქართულად ითარგმნას ხუთაშორის ციგნი. როდესაც ეს დაცემული ძალა რჩევას კითხულობს და ღელავს, რომ გამეკცავო ხალხი ეკლესიაშიო და ის აძლევს, მაგაზე ნუ ღელავ ეკლესიაში გაგეკცავო, თავარიაო, დაარწმუნეო ვისაც ეძებ და იქიპოვაო და რო გამოვაო ის იქრჩებაო, გარეთ არ გამოაყოლო, ამაზე იზრუნეო. ხო, აი ზუსტად. ხო, ამაზე იზრუნეო, ეს ისე კარგად დააქვს. ეს არის ანტი ის არის. ხო, ხო, ქართულად ითარგმნეს მე ყველას. ეს არის ეშმაკის რჩევები. ხო, ეშმაკის რჩევები. ეშმაკის რჩევები. ხო, უსტანი ასე ქვია, კი. ესე იგი ლურჯი მასია, ძალიან კარგი გამოცემაა და ძალიან კარგი თარგმანია. ასკეტიკა აღონთ პირიქით. ხო, ასკეტიკა. იგი ეს რუსულად მაქვს. ის აკეთებს. თუ ქართულადაც არის. კი, არა, ქართულად არის და ყველა ყველას ურჩო მართ. ოღონდ ამ პერსპექტივით იქ წინა სიტყვაობაში არის ეს დართული, რომ ამ პერსპექტივით, უკუ პერსპექტივით არის. ანუ ეს ღელავს გესმის, რომ ხალხი ეკლესიაში გან ეს ბიძა ჭინკა რო ელაპარაკებს. ბიძა ხო და ეს ხო და ეს გამოსტილი ხო და ეს გამოსტილი ეს ბიძა ჭინკა ეუბნება რომ ეგ არ არისო პრობლემა. თავარია ის დაანჯერეო რომ რასაც ეძებ და იქ იპოვაო და ის იქ არისო გარეთ არ არის. იქ დაატოვებინიო. ხო. თუ ადამიანი თავისი არსით არის რელიგიური არსი. აი რაღაც აზრით ხო ათეიზმიც რა არის ეს არის სუროგატი ხო ამ რელიგიური იმისო ათეისას რაღაცის წამსო ღმერთი არ არსებობს ხო წამსო ღმერთი არ არსებობს ანუ რაღაც აზრით ხო აი ამას ვერ ამოიღებ ადამიანი საგაცოდას სამდეს ანუ მთელი მცდელობა საერთკენდეს არასწორად წამდეს თორე ისო ურწმუნო იყო ურწმუნო ესეთ რამე არ არსებობს ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ როდესაც აღხსენეთ ახლა რომ ადამიანი ყველაფერს უნდა აკეთებდეს მადლიერებით. მგზავრობის წინ ლოცვა ნიშნავს მადლიერებას, რომ გინდა თუ ჭამდეთ, გინდა განგებით, გინდა რომ გაემგზავრო. და თუ ღვთისნება არ არის, შეიძლება ამაზე ხელიც აიღო. ნებისმიერი
მზაობა, როდესაც შენ გაქვს რაღაცა საქმის კეთებისა, გადამოწმებული თუ გაქვს, არის თუ არა ეს ღვთისნება და გაქვს შინაგანი დისციპლინა, რომ თუ მიხვდი, რომ ეს არ არის ღვთისნება, ამ ლოცვაში თუ შენ რაღაცნაირად ეს მიხვდი, რომ ეს არ არის ღვთისნება, შინაგანი მზაობა გაქვს, რომ არ გაყვე იმ გზას, ანუ არ მიიღო ის ხილი, სადაც მერთი არ არის, ხო, როგორც ადამიანის შემთხვევაში ვახსენეთ. ამ მზაობას აქვს ძალიან საინტერესო პრეცედენტი სახარებაში, რომელიც შეიძლება იმ ამბო, ანუ თუ დაინახე რომ მერთი არის, არ უნდა მიიღო ეს თალსახად, მაგრამ აქამდე რაც ითქვა, მას უნდა მივაქციო ყურადღება იმ ლოცვისას მიხვდები, არის თუ არა მასში ღვთისნება, იმ მაცხოვრებს საოცარებს. აი მაგალით რო წამოყავს, ხო, და დააკაკუნებ გაგეღება, თუ ეძებ იპოვი. ანუ საჯულის მაგალითიც მოყავს, ხო, უსამართლო საჯულის, ხო, აი ოღონდაც ვარ შემაწუხოსო. ანუ როდესაც შენ აი მოუკლებელად რაღაცას თხოვ ღმერთს, უკვე შენ სულში რა ჩდება, აი ამას მინდა ხაზი გავშვა, შენ სულში ჩდება სწორედ ეს მზაობა, რომ ეს რაღაცა, რასაც მეკითხოთ, რაც არ მეცემა, არ მეძლევა ჯერ. მიდიხარ უკვე იმაზე, რომ რაც არ გეძლევა, არ გეძლევა, იმიტომ რომ უღმერთობის ის იყო და თუ მოგეცემა, მოგეცემა მადლიერებისათვის. და უკვე ამ კარებზე კაკუნი, ეს კარებზე კაკუნი რა არის? არსებითად კარებზე კაკუნი არის სწავლა მადლიერების. და რაც უფრო დიდხანს გჭირდება, შენ ამ მადლი უფრო მეტად მოგიწევს კაკუნის ამ პერიოდის გატარება. აი, კარი გაიღება სწორედ მაშინ, როდესაც შენ უკვე ამ კარის მიღმა შეხვედრილს მადლი, იმას კი არ ეტყვი, აქამდე რატო გამიღე, არა, მადლობა, რომ ეს კარი ბოლო-ბოლო გამიღე. და მთავარი მიზანი რა არის? მთავარი მიზანი არის აი ფსალმონების ფსალმონის სიტყვები: ღმერთო, რისთვისაც მილოცია, ყველაფერს დავთმობ იმისათვის, რომ სული ჩემი ცხონდეს. აი ეს რაც ულოცია ადამიანს, ეს ხო ყველაზე სანუკვარი რამ არის? მთელი ცხოვრება, მთელი ნიჭი რაღაცაში ჩადო ადამიანმა და მერე აღმოაჩენს, რომ ამის დამთმობი არის ამ დისციპლინის მატარებელია, რომ ამასაც დათმობს, ოღონდ მისი სული ღმერთს ხედავდეს. ღმერთთან იყოს. საერთოდ ეს იყავნება შენი, კი, ჩვენ უნდა ვეძიებდეთ ღვთისნებას, მაგრამ არ არის ადვილი, რომ გაიგო ღვთისნება. თავისუფლად. ამიტომაც არის, რომ სხვათა შორის უდიდესი მადლი არის, ახლა ჩვენთან რაღაც ისე გაადვილებულია, მიდიან მოძღვართან და გონიათ, რომ პირდაპირ ის, რასაც ეტყვის, უშუალოდ ღვთისნებაა. ეს არის ძალიან დიდი მადლი, რომელიც ეკლესია ამბობს, რომ აი ამ ადამიანს აქვს მადლი დამოწყვრის და სწორედ იმათთან მიდიოდნენ და ასევე თუ ღვთისნება იქნება, მისი პირით გაიგებ ღვთისნებას, მაგრამ რასაკვირად ჩვენ უნდა ვილოცოთ იმისთვის, რომ ღმერთმა გამოგვიჩინოს მისი ნება და მთავარია მზაობა, რომ აღასრულო მისი ნება. ჩვენ წეღან შევეხეთ ეკლესიის საიდუმლოებებს, სადაც განსაკუთრებულად ადამიანის სული მადმოსილი ხდება. და უმთავრესი საიდუმლოებები, რითიც იწყებს ადამიანი და ეს კულმინაციური არის ნათლობა, რომელიც შემდგომში სრულდება ევქარისტიით. ევქარისტია არის ის მსახურება, სადაც ადამიანი ღმერთს მიახლება უშუალოდ საიდუმლოსერობის მონაწილე ხდება. ნათლობასა და ღმერთთან ევქარისტიაში მიახლება შორის ჩვენ გვაქვს უდიდესი საიდუმლო, რომელიც არის სინანული, რომელიც ადამიანს კვლავ აახლებს, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ყოველფეხის ნაბიჯი შეიძლება ადამიანს შეეშალოს, გადაცდომა დაემართოს და საჭირო არის ყოველ ასეთ ჯერზე რაღაცა გაზომვა გადაცდომისა, უკან მობრუნება და სწორგზაზე დადგომა. აი ეს უდიდესი საიდუმლოებები არის, რაზეც დგას. ხო და მიმართულია საიდკენ ჩვენ, რაზე დავიწყოთ საუბარი? რა მინდა ეკლესიაში? რა მინდა ეკლესიაში? ეკლესიაში, ხო, ანუ არსებითად სწორედ ეს არის ის გზა, რაზეც მეუბნება ეკლესია, მომიწოდებს თავისკენ სწორედ ამისათვის. მომიწოდებს ამისათვის, ეს გააზრება ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ ამბობ, ამ პროცესს, ამ მთავარ პროცესს, რა თანამდები პროცესი აქვს თავს, ეს სხვა ამბავია. შეიძლება ხელის მომართვა აღდგეს, შეიძლება რაღაც კარიერის უწინ სხვა ახლდეს. არ ვიცი ღვთისნება როგორ გამოიხატება ამ პროცესის. თავი რა არის? თავი ამ პროცესში ეკლესიაში ხდება, ეს არის რაღაც დასაქმების ბირჟა და გაცნობის რაღაც ბიურო. ეს არის სივრცე, სადაც მე საიდუმლოდ მოქმედებაში ჩართულობით მივდივარ თავარი მიზნისაკენ. ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იმას კი ანიშნავს, რომ მე ეკლესიაში ჯანმრთელობისათვის არ ლოცულობ და კეთილდღეობა, ეს ამას არ ნიშნავს თავისთავად, ხადია, მაგრამ
არც იმას ნიშნავს, რომ ამიტომ უნდა დავდიოდნენ ეკლესიაში. მიზანი არის სხვა. და ამაშია, გინდა თუ ჭამდეთ, გინდა თუ სომიდეთ, გინდა თუ რასაცა გინდა იქმოდეთ, ყოველივე სადედებელოსთვის აკეთებდეთ, პავლე მოციქული ამბობს. ანუ ეს ყველაფერი, ანუ ამანდრია, რაც თქვენ ბძანეთ, ცოტა ხნის წინ, ხომ? აი რაღაცა მომენტში ადამიანთან მოდის, რომ ამ ყველაფერს დათმობს. ოღონდაც ის მთავარი, რაზე ისთვისაც მივედი მე ეკლესიაში, ანუ უნდა მივდიოდე ეკლესიაში. რა არის ეს მთავარი? ეს მთავარი არის მარადიულობა. ხო, აი ლევან შენ ძალიან კარგად დათქვი, რომ რაღაცა მომენტში ეს კითხვა, რაც არ უნდა ეცადო, რომ არ იფიქრო, რაღაცა მომენტში ეს კითხვა უკვე გაფიქრებინებს. ნუ რაღაც ასაკის მერე ან და რაღაც მოვლენის მერე, ვის როგორ. მაგრამ მარადიულობა, ჩვენი სული ხო უკვე ცნობია მარადიულობისკენ, ვიდრე კი აქეთკენ ივლის ტერტულიანი აბუდა, ხო? სული თავისი ბუნებით ქრისტიანია. ანუ აქვს აი ეს ხო და შესაბამისად რაღაცა მომენტში შეხვდები, რომ ღმერთო, კარგად მომყოფე ჩემი შვილები, ჩემი მშობლები, კარგ მშვიდობით მომყოფე, კარგად მომყოფე, მაგრამ ეს ყველაფერი უკვე არაფრად არ გიღირს, თუ კი შენი შვილი, შენი მშობელი მისგან არის მოწყვეტილი, შენ მისგან ახარ მოწ, ანუ თავარი სათხოვარი, თავარი მიზანი იყვეთება. აი ეს არის რაღაცა უკიდურესობებს უნდა მოვერიდო, თქვათ რომ ერთი მხრივ ეკლესია დავინახოთ რაღაცა დასაქმების ან გაცნობის რაღაცა სივრცე და მეორე მხრივ ეკლესია დავინახოთ რაღაცა ამ ქვეყნიურობიდან სრულიად მოწყვეტილი, მოწყვეტილი, მე მქონია ეს შემთხვევები, ლევან, როდესაც თქვათ ადამიანს ესაუბრებიან ეკლესიაზე და ესაუბრებიან ღმერთზე, ქრისტიანობაზე და აი ამ გზას ისე უსახავენ, რომ მასში არანაირი სურვილიც კი არ იბადება იმასთან დაკავშირებით, რომ შემოვიდეს ამ იმაში, ნუ ეს არის წესების რაღაცა გროვა და მთავარს არეულ. მთავარს არეულ წესების რაღაცა გროვა, ნუ ეკლესიაში რომ მოვა, ესე ცხარსაძე უნდა არ დაიგო, თავისთავად ხალი არ უნდა დაიგვიანოს, მაგრამ როდესაც მე ველაპარაკები იმას, რომელსაც მთავარია გასაგები, შეიძლება ის ცხრის ნაპატის 10-ის აწურზეც მოვიდეს და ამის გულისთვის შეიძლება ვიღაცამ ხა ზოგადად ცნობილია ხო, რომ ну არის ასეთი რაღაცა სიმბოლო რო კვირა დღეს მუხლმოუდრეკელობის, მაგრამ შეიძლება ვიღაცას ისეთი რაღაცა განწყობა კი რაღაცა ისეთი სიხარული ეწვია ლოცვაზე უპასუხა ღმერთმა, რომ მუხლი მოიდრიკოს კი არა, არც ეგარ არის მადრისაგან განშორებული ამ დროს. ну არა, ხო არის, ხომ შეიძლება კაც მუხლი კონდეს მოდრეკელი და მოკიდონ ხელი და ტაძრიდან მოისროლონ, იმიტომ რომ კვირას დაიჩოკა, ხო? აი ეს მერჯულეობის ეს საშინელი გამოვლინებები. ხო, ანუ ჩვენ აუცილებლად ну წარმოიდგინე ხა გამოცხადება გაქვს შენ და კითხულობ კვირა ხო არა და დაუჩოხო და მადლობა უნდა უთხრა თუ არა, რაზია ლაპარაკი, ხო? ეს არის სიმბოლო, რომ ანუ ქრისტიანობის გაზომვა იმით, რამდენად ზედმიწევნით ასრულებ ამა თუ იმ დადგენილ წესს, არის თავისთავად აცდენა იმ მთავარი მიზნისაგან, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ ახლა, რომ ადამიანის სულმა უნდა იგრძნოს ღმერთთან ახლოს ყოფნა. მთავარი ამბავი. თუმცა წესის ასრულება მნიშვნელოვანია, მაგრამ ადგილების შეცვლა ამისი, რომელი უმთავრესია, ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა თუ წესების შესრულება, აი ამაში არ უნდა შეცდეს ადამიანი, რა თქმა უნდა. რომ ესეც არ უნდა დაგეო, მაგრამ ესეც უნდა გეკეთებინოთ, მაგრამ თავარი არ უნდა დაგავიწყებინა, როგორც ჭურჭელი წმენდაზე და იმაზე აქვს საუბარი, ხო, გაწვიდა თუ არა. ანუ ეს არ უნდა აკეთოთ, ამას კი არ ამბობს მოცხოვარი, მაგრამ თავის დაიწყების ხარჯზე არ უნდა აკეთო ეს. თავარი არ უნდა დაიწყო. ეს თელ სახარებას გაზდებს და როგორც ამბობს უფალი, შაბათი არის ადამიანისთვის და ადამიანი შაბათისთვის და ძალიან ხშირად ჩვენ ეკლესიაში ადამიანი არის შაბათი. ჩვენ ძალიან ბევრი რამ ეკლესიის შესახებ განსამარტი გვაქვს დღეს. განა იმიტომ რომ თქვათ ეს არ თქმულა და არ მოусმენია მრევლს და ეკლესიურ ადამიანს, არამედ იმიტომ რომ როგორც ლოცვა ყოველდღიური, ასევე ჩაღრმავება რაღაცა საკითხებში, რაც ჩვენი ყოველდღიური ეკლესიური ცხოვრების წესიდან გამომდინარეობს, ჩაღრმავება და შინაარსის მოძიება ასევე ყოველდღიური საკითხი უნდა იყოს ჩვენი. ფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საუბრები ეკლესიის ცხოვრების სხვადასხვა ასპექტებზე. ახლა დღევანდელი გადაცემის რეზიუმე მინდა ასე გავაკეთო, რომ ჩვენ მიზნად ქონდა გვესაუბრა განსხვავებაზე, რა არის წესის შესრულება და რა არის მიზანი, რისთვისაც ეს წესი დადგინდა. რომ ჩვენ არ მოვახდინოთ ისე, რომ მთავარი მიზანი სწორედ წესის ზედმიწევნით შესრულება იყოს და დაგვავიწყდეს ის, თუ რისთვის შეიქმნა ესა თუ ის წესი, ესა თუ ის ჩინი, რადგანაც ყველა მსახურებას
უხილავი მხარე რაც გააჩნია, ის არის უმთავრესი, ის არის მიზანი და ყველაფერი დანარჩენი ემსახურება ამას. ჩვენ საშუალებებია. ჩვენ ეკლესიაში ეკლესიის წევრი ხვდებით ნათლობისას, ჩვენ საუბრობდით რომ ადამიანი შეიძლება სინანულით მოვიდეს ნათლობამდე, იღოს ნათლის ხება, განიწმიდოს შემდგომში, ან შეიძლება პირიქით იყოს, რომ მონათლეს ადამიანი და შემდგომში აცნობიერებს რა არის სინანული, როგორ დაუბრუნდეს იმ სიწმინდეს, რომელიც ნათლობაში მიიღო. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე ევქარისტიაზე და ფიქრობ, კარგი იქნება. შემდეგ გადაცემებში ჩვენ ცალ-ცალკე ვისაუბროთ ამ საიდუმლოებებზე. რა არის ნათლის ღება, რა არის სინანულის საიდუმლო და შემდგომში ევქარისტიის შესახებაც ძალიან ბევრი საინტერესო ნაშრომი აქვს მამებს და საინტერესო იქნება მაყურებლისათვის მათი ნააზრევი მივიტანოთ მაყურებლამდე, რომ უფრო ცხადი გახდეს შინაარსი და მიზანი ევქარისტიაში ჩვენი მონაწილეობის. მადლობას მოგახსენებთ. მადლობა მოწვევისათვის, მაყურებელს დავემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით გათვალისწინებთ.